ჩემი სახელია პინკი პაი. გამარჯობა. და მე უნდა გითხრა, როგორ ხარ? შენ უნდა გაგაღიმო. შენი დღე უფრო ნათელი უნდა გავხადო. არ აქვს მნიშვნელობა როდის. რა მოხდა? თუ შენ მოწყენილი ან ლურჯი ხარ. გამარჯობა, იმიტომ რომ პინკის უყვარს მეგობრების გამხნევება. იმიტომ რომ მიყვარს, როდესაც იღიმი, იღიმი, იღიმი და იღიმი. დიახ, მე მიყვარს. ეს ჩემს გულს მზის სხივი ვითავსებს. დიდი ხნით. დიახ, ასეა. იმიტომ რომ მე მართლა მჭირდება ღიმილი, ღიმილი და ღიმილი. ჩემი ბედნიერი მეგობრებისგან. მომწონს, როდესაც იცინით. შესანიშნავია. მიყვარს გაბწყინებულებს რომ გხედავთ. თქვენი გაღიმება პინკის ოცნებაა. ხელი დაარტყი. მაგრამ თუ შენ მოწყენილი ხარ და სახე ჩამოგტირის, მე ყველაფერს ვიზამ, რომ გაგამხიარულო. რადგან მიყვარს, როდესაც გაცინებთ. გაცინებთ და გაცინებთ. დიახ, მე მიყვარს. მოდი დავიწყოთ, უბრალოდ გულიანად იცინეთ და თქვენ ჩემთან ერთად გამხნევდებით. მართალია, ზოგი დღე ბნელი და მარტო სულია. შესაძლოა შენ თავს ცუდად გრძნობდე, მაგრამ პინკი მოვა და გაჩვენებს, რომ ეს დღე ცუდი არ არის. ეს ერთი რამ არის, რაც მომხიარულებს და ჩემს ცხოვრებას აზრს ძენს. ჩემს მეგობრებს ვესაუბრები და მათ ბედნიერებს ვხედავ. მე მართლაც ძალიან ბედნიერი ვარ. შენი ღიმილი სიხარულს მანიჭებს. გავუღიმებ, გამიღიმებენ და ეს ჩემთვის განსაკუთრებულია. რადგან მიყვარს, როდესაც იცინით, იცინით და იცინით. დიახ, მე მიყვარს. მითხარით, რა გავაკეთო, რომ დაინახოთ. და გავაკეთებ. მიხარია, როდესაც იცინით, იცინით და იცინით. მაშინ მე კარგი დღე მაქვს. ყველამ გაიღიმეთ, გაიღიმეთ და გაიღიმეთ. ჩემი გული მზის სხივივით გააწვეთ. რაც მართლა მჭირდება თქვენი ღიმილია. ჩემი ბედნიერი მეგობრებისგან. ყველამ გაიღიმეთ. ჩემი გული მზის სხივებით გაათბეთ. რაც მართლა მჭირდება თქვენი ღიმილია. ჩემი ბედნიერი მეგობრებისგან. დიახ, საუკეთესო საჩუქარი ჩემთვის არის თქვენი ღიმილი, რომ გამახაროთ. გაიღიმეთ და გაიღიმეთ. გაიღიმეთ და გაიღიმეთ.